Американская газета Wall Street Journal журналист Иван Гершковичи, რომელიც ჯაშუშობაშია ბრალდებული პატიმრობაში რჩება. 32 წლის ამერიკელი ჟურნალისტი ლეფორტოვოს ციხიდან სასამართლომდე ხელბორკილებით მიყავთ. Процесси ყოველთვის დახურულია. Მისაჩივრებს არაკმაყოფილებენ და წინასწარი პატიმრობის ვადას უხანგრძლივებენ. Процессис შემდეგ კი მას ისევ ლეფორტოვოში აბრუნებენ. 26 მარტს სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით გეშკოვიჩს წინასწარი პატიმრობა მინიმუმ 30 ივნისამდე გაუხანგრძლივდა. გამომძიებლები ირწმუნებიან, რომ გეშკოვიჩი ამერიკის შეერთებული შტატების დაკვეთით სამხედრო სამრეწველო კომპლექსის ერთ-ერთი საწარმოს შესახებ საიდუმლო ინფორმაციას აგროვებდა. Თუმცა უცნობია კონკრეტულად რომელ საწარმოზეა საუბარი. კრემლმა განაცხადა, რომ გეშკოვიჩის წინააღმდეგ არსებობს სამხილები, თუმცა მას შესაბამისი მტკიცებულებები არ წარუდგენია. ამერიკელი ჟურნალისტის ოჯახის წევრები და მეგობრები ამბობენ, რომ მიუხედავად რთული გარემოებებისა, ევანი მხნედ არის და იმეც არ კარგავს, რომ დროულად აღწევს თავს ციხის გისოსებს. Ის დღეს და ღამეს საკანში ატარებს. Მას მხოლოდ ერთი სხვა თანასაკნელი ჰყავს, ვისთანაც შეუძლია კომუნიკაცია. Და დღეში ერთი საათი შეუძლია გარეთ გაისეირნოს, საკნის გარეთ პატარა ეზოში. Მაგრამ მიუხედავად წარმოუდგენლად რთული ვითარებისა, ევანი კვლავ მხნედ გრძნობს თავს. Ის კვლავ იმედოვნებს, რომ მალე გაათავისუფლებ. ბაიდენის ადმინისტრაცია ამერიკელი ჟურნალისტის გათავისუფლებას ითხოვს, რომელსაც 20-წლიანი პატიმრობა ემუქრება. Რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ განიხილავს პატიმრების გაცვლის საკითხსაც, ოღონდ მხოლოდ მას შემდეგ, რაც სასამართლო პროცესზე მოსამართლე განაჩენს გამოიტანს.